მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება თითოეულ ჩვენს მოქალაქეს, ყველა მათგანს, რომელიც თვის განმავლობაში მოიხმარს 200 კილოვატზე ნაკლებ ელექტროენერგიას და ასევე 200 მეტრ კუბზე ნაკლებ გაზს, სამი თვის განმავლობაში, მარტი, აპრილი და მაისი, სრულად დაუფინანსებს კომუნალურ გადასახადებს. რა თქმა უნდა, აქ შედის როგორც დასუფთავების, ასევე წყლის გადასახადიც. Amis შესახებ საქართველოს პრემიერ მინისტრმა გიორგი გახარიამ კორონავირუსთან დაკავშირებით მოქმედი უწყებათა შორის საბჭოს ხდომაზე განაცხადა, როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, დაფინანსება აგრეთვე მოიცავს დასუფთავების და წყლის გადასახადსაც. Მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება თითოეულ ჩვენს მოქალაქეს, ყველა მათგანს, რომელიც თვის განმავლობაში მოიხმარს 200 კილოვატზე ნაკლებ ელექტროენერგიას და ასევე 200 მეტრ კუბზე ნაკლებ გაზს, სამი თვის განმავლობაში, მარტი, აპრილი და მაისი, სრულად დაუფინანსებს კომუნალურ გადასახადებს. რა თქმა უნდა, აქ შედის როგორც დასუფთავების, ასევე წყლის გადასახადიც. Ეს არის ის პირდაპირ მიმართული თითოეულ მოქალაქეზე დახმარება, რომელიც გადაწყვეტილებად ჩვენ მთავრობის ფარგლებში მივიღეთ. Და რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის, რომ ეს არ იქნება საკმარისი. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვესმის, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ თითოეულ იმ ჩვენი მოქალაქის იდენტიფიცირება, რომელმაც დაკარგა სამსახური, და მას შემდგომ, რაც ამ იდენტიფიცირებს მოვახდინებთ, ჩვენ გვექნება სპეციალური ღონისძიებები მათი ასევე პირდაპირი დახმარებისთვის. გარდა ამისა, კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღნიშნო, ჩვენს შემთხვევაში, საქართველოს შემთხვევაში, უკიდურესად მნიშვნელოვანი არის, ჩვენ მაქსიმალურად რაციონალურად გამოვიყენოთ თითოეული ის ლარი, რომლის მობილიზებაც ჩვენს ბიუჯეტში მოხერხდა დღეის მდგომარეობით. არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით თრიალეთის მიერ გამოკითხული მოქალაქეები მთავრობის გადაწყვეტილებას დადებით ადაფასებენ. მათი თქმით, კომუნალური გადასახადებისაგან სამი თვით განთავისუფლება მათთვის დიდი შეღავათია. ძალიან კარგი იქნება, გაზი არა მაქმე და შუქზე ძალიან კარგი იქნება. ამ წუთში უმუშავარი ვარ, სტაიანკაზე მუშაობ და არ დადგეო, სტაიანკაზე ვთქვი და გაჯარიმება. Და ცოლი მყავ პენსიონერი და შენახვა არ უნდა პენსიათან პარკისონით არის დავადებული და შენახვა ხო უნდა, რა გავაკეთე? პურის ფულის გულისთვის გამოდიოდი სტაიანკაზე, რომ ლარი და 40 მეშოვნა და რომ პური მეყიდა და ეხლა რა გავაკეთო არ ვიცი. ეს კომუნალურებს არ გადახდა შეხება. კომუნალური ეხლა შუქი თუ იქნება ეგრე, კარგი იქნება შუქი. კარგი იქნება შუქი და გაზი არა მაქვს. შეღავათი იქნება, აბა მარა ვიცი. იქნება, ნამდვილად იქნება შეღავათი, რომ სამი თვით რაღაცაში რაღაც იმპულს რაღაცაში გამოიყენებენ. აი ახლა როგორც პენსიები, როგორც ბანკში ხო შექონდა რაღაც. აი ახლა სამი თვე რაღაცაში უკვე ვიყენებ. ახლა აფთიაქში მივდივარ და აი იმ ფულში უნდა ვიყიდოს უწამალი. პენსიით ყოველთვის ვიხდი, რომ შუქიან არ გამომირთო, ნა რაღაცა გაზი არ ამაკ ბუნებრივი, მაგრამ სიმალე რო გითხრა და წყალსაც ჩვეულებრივ ვიხდი. ისა ის იქნება, რომ ხალხს დაეხმაროს და ესეთ დღეში ნუაგდებენ და გადასახადებსაც მოელოდა. არა, რო არ გადავიხადოთ, ეგ შეღავადი იქნება, მაგრამ ხა ჩვენ რასაც ავწყოთ იმ შუქსა ვიხდით. იმ გასაც ახლა რო არ გადავიხადოთ, ჩაჭრიან შუქსაც და გასაც. ეხლა შეღავათი იქნება ხალხის, ეხლა გაჭრებული დრო არ და ეგეც რამია ახლა რო ადამიანი ეხლა რო ის მაგის იმითი რო განთავისუფლება მაგის გადასახადებით მაინც არ. იხდით და როგორ არ იქნება შეღავათი ქალბატონო, დიდი მადლობა გადაუხდით თავრობას და რა საკმაოდ შეღავათი იქნება შვილო, ახლა 28 ლარი მომევიდა გადის გადასახადი და თუ აღარ გადავიხდი შეღავათი იქნება, ბარა იქნება. დაახლოებით 54 ლარი უნდა გადამეხადა. წყალი, გაზი, ელექტროენერგია, ნუ ტელეფონებს გადავიხდით, აბარას ვისვით. ევროპული საქართველოს წარმომადგენელი ამბობს, რომ იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში სამსახური ასობით ადამიანმა დაკარგა, მთავრობის გადაწყვეტილება საკმარისი არ არის. დაწესებული შეღავათები არ შეეხება ბევრ ოჯახს, რომლებიც შემოსავლის გარეშე დარჩნენ. ნამდვილად კარგი სიახლეა ჩვენი მოქალაქეებისათვის, რომ რაღაცა დოზით მაინც აძლევს მთავრობა მოსახლეობას შეღავათს და ამაში ევროპულ საქართველოს ლომის წვლილი მიუძღვის. მაგრამ ეს არ არის საკმარისი შეღავათი და შეიძლება ითქვას, რომ არაა სამართლიანი, რადგან საუბარია 200 კუბამეტრ გაზსა და 200 კილოვატ დენზე. აქედან ჩანს, რომ მთავრობამ არ გაითვალისწინა ოჯახების სულადობა. ამიტომაც ჯობდა ყველა ოჯახისათვის, რომელთა შემოსავალი წლი ურად 40,000 ლარზე ნაკლები იქნებოდა, გადაცემულიყო 100-ლარიანი ვაუჩერი. პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი თამარ კოდოშვილი თრიალეთთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ მთავრობის გადაწყვეტილება განსაკუთრებულად შეღავათი იქნება სოციალურად დაუცველებისა და პენსიონერებისათვის.
იმ ოჯახებს ვით გაჭირვებულები და შეჭირვებული ოჯახები არიან, თუნდაც სოციალურად დაუცველი პენსიონერები, მე არ ამგონია 200 კილოვატზე მეტი მოიხმარონ ან ელექტროენერგია, ან გაზი, იმიტომ რომ ისინი ისედაც თავისი მდგომარეობა მათ ძალიან კარგად იცოდნენ და ყველანაირად ეკონომიას აკეთებენ, ხო? მაგრამ ეს შეიძლება დარჩეს კატეგორია მოსახლეობისა უკმაყოფილო, მაგრამ ესეც რა შეღავათით გაკეთდა, ნამდვილად მისასალმებელი ნაბიჯია. ქართული ოცნებიდან საკრებულოს წევრი თამარ მურალოვა ამბობს, რომ საქართველოს მთავრობა აწარმოებს ისეთ პოლიტიკას, რომელიც ეტაპობრივად კორონავირუსის პრევენციული ღონისძიებებით დაზარალებული მოქალაქეების დახმარებისათვის იქნება განკუთვნილი. Დღეს საქართველოს მთავრობა ყველაფერს აკეთებს, რომ არც ერთი სეგმენტი არ გამორჩეს მხედველობიდან ჩვენი მოსახლეობისა. მე როგორც ვიცი დაახლოებით ეს თანხებში რომ გადავიყავთ ეს კომუნალური გადასახადები, გაზის საფასური დაახლოებით 100 ლარამდია, ზუსტად მე ახლა არ ვიცი რომ ისად და ელექტროენერგიისა კიდე 50 ლარამდე. ეს ის თანხებია, რომელზეც მე დარწმუნებული ვარ, რომ აბსოლუტურად ყველა საშუალო ოჯახი, აი ყველა ის, ვისაც ახლა მართლაც დახმარება ჭირდება, ყველა მოხვდება ალბათ ამ სეგმენტში. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ საქართველოს მთავრობა არ კმაყოფილდება და არ ჩერდება ამ გადაწყვეტილებით. იმისთვის, რომ ჩვენ ძალიან მძიმე მდგომარეობაში არ აღმოვშეთ, მთავრობა გააკეთებს ყველაფერს, რომ მოსახლეობაზე ნაკლებად მძიმე ტვირთად აისახოს ეს ყველაფერი. ასევე მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ ადამიან პრემიერ-მინისტრმა მათ შორის ისაუბრა იმაზე, იმ ადამიანებზე, იმ სეგმენტზე, რომლებმაც დააკარგეს სამსახური და რომელთა ოჯახების არსებობაც აი ამ სამსახურებზე იყო დამოკიდებული. დარწმუნებული ვარ, არც ეს სეგმენტი არ დარჩება უყურადღებოდ. შეგახსენებთ, რომ მთავრობის გადაწყვეტილებით თითოეულ მოქალაქეს, ვინც თვის განმავლობაში მოიხმარს 200 კილოვატზე ნაკლებ ელექტროენერგიას და ასევე 200 მეტრ კუბზე ნაკლებ ბუნებრივ აირს სამი თვის განმავლობაში, მარტში, აპრილსა და მაისში მთავრობა სრულად დაუფინანსებს გადასახადებს.